ამას მივლოცო ეს უდიდესი დღესასწაული სვეტი ცხოვრობა რომელიც არის ჩვენი ყველაზე წმინდა ადგილის დღესასწაული დღეს 40 წელი შესრულდა მას შემდეგ რაც ამ ტაძარში 1977 წლის 25 დეკემბერს ჩვენი პატრიარქის აღსაყდრება განხორციელდა და მინდა განსაკუთრებით მივლოცო ჩვენს პატრიარქს ეს არის მე-40 სვეტი ცხოვრობა მისი პატრიარქობის და საქართველოს მინდა მივლოცო და მინდა უსურვო პირველ რიგში მას დღეგრძელობა და მინდა საქართველოს უსურვო ჩვენი პატრიარქის კიდევ დიდხანს მეუფება ჩვენს ქვეყანაში ეს არის ძალიან დიდი მადლი უფლის და მე მინდა ყოველას მიულოცო ეს უდიდესი დღესასწაული და საქართველოს უსურვო გაძლიერება და კიდევ უკეთესი მომავალი.